ოსენციმია ეს ქვეყანა თუ გულაგია თუ ქვეყანა ქეძე ჯაჭვი რა გულაგია თუ ინდიელთა პრერია ამოსაჟელეტი ფინჯან ყავაზე ჩასაკონეტი ტკბილი კანფეტი რა ჯანდაბა ბოლო-ბოლო გაგვაგებინეთ ჩვენი ბრალია რომ პასუხი არ გაგებინეთ ვის მიწაზე ხართ თქვენ ტურებო თუ მაინც იცით აქ მეფეები ომში ლაღად კვდებოდნენ ფიცით ამერის გამო ქეთევანი ეწამა შირას და კონსტანტინეს თავი მოჭრეს არეზის პირას აქ დავითობდნენ თამარობდნენ გლის ჯიში ედგათ თემურლენგებს და შაჰაბასებს ხვდებოდნენ მედგრად მოგონათლანინომ წმინდანების ფარველობს ჯარი ცოტა ვართ მაგრამ ერთსემო 1000 მკვდარი თუ ისევ ასე გააგრძელებთ მოთხრას ქართულისას თუ ალებ წვრილად არ ჩაგვითulit ძველს და ამწლისას არ მოეშვებით ჩვენ შვილთაგან ტვინების წოვას ამ ქვეყნის ღარიბ ძარღვებიდან სიმდიდრის პოვას წამოვა მეხი თვით უფალი დადგება ფეხზე გადმოგალაგებთ ჩვენი ხელით სამხელად მზეზე ასე დაფანტულთ რომ გვიყურებთ დარეკავს ზარი მოგეკითხებათ ნაკეთები თქვენი საზარი ქრისტეს მოძულეთ თქვენზე მაგრებს მოტყდათ კისრები არ დაგვიკლია ბასრი ხმალი ცხელი ისრები ელოდეთ მხდალნო წრები ზურგით მკვლელნო ჯალათნო ანტიქართველნო მტრის მონებო საქმით ღალატნო ქართველის პასუხს თითქმის ჩუმის თითქოს სულელის უწიგნურებო როგორ გჯერათ მაგ სისულელის ასე ჯეროდათ ერწუხამდეც ბახტრიონამდეც თქვენსავით ღორებს ყველა ცოდვის ჩამოწონამდე